ამ ფორმულის შესახებ გაქვთ წარმოდგენა? აი მაგალითად სოხუმა, თბილისმა და ცხინვალმა დაიწყო ერთმანეთთან რაღაცა ლაპარაკი. ანუ ეს არის რუსეთის კოლგის ქვეშ, ანუ ეს იწვევს თუ არა ქვეყნის დასავლური ორიენტაციის შეცვლას ქართულ ეკონომიკაში? არასწორი მიდგომებია. რას ნიშნავს დასავლური ორიენტაცია? თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რაც დღესაც არა გვაქვს ჩვენს ქვეყანა, ჩვენ ქვეყანაში და როგორც ჩანს უახლოეს ხანებში კიდევ არ გვექნება სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ყველა პოლიტიკოსს დასავლური ორიენტაცია აკერია. თუ ჩვენ ლაპარაკობთ ადამიანის უფლებების დაცვაზე, თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ქვეყანაში სასამართლო სასამართლოს გავდეს, პროკურატურა პროკურატურას, არჩევნები არჩევნებს და არ აჯდეს ქვეყანას თავზე ერთი მდიდარი კაცი, რომელიც რასაც მოესურვება, იმას აკეთებს, უნდა ნახევარაჭარას მოთხრის და უნდა ესე ვთქვათ, მეორე ქვეყანა მეორე ნაწილში გადაიტანს, ეს არის დასავლური ორიენტაცია ქვეყნის? ეს ამაზე დაფიქრდა დასავლური ორიენტაციას არ არის უკაც რა ხეთრას დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. თუ ჩვენ გვინდა ისეთი ქვეყანა, სადაც ერთი ადამიანი საკუთარ ერთი წამირა, ამაზე უარი უნდა ვთქვათ, თუ კი ეს მოლაპარაკებს, მაინც არავინ არ გიღებე. არა, ამას მნიშვნელობა აქვს, ვამბობთ თუ არ ვამბობთ უარს? უარი უნდა ვთქვათ, როდესაც თქვენს ტერიტორიაზე განლაგებული არის, თუ ჩვენ თვლით ჩვენს ტერიტორიად აფხაზეთს და სამაჩაბლოს, როდესაც აფხაზეთში და სამაჩაბლოში რუსული ჯარებია განლაგებული ტერიტორიაზე, ჩვენ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრი ვერ გავხდებით, იმიტომ რომ ნატოში ჩვენ რუსული ჯარებიანად არავინ არ მიგვიღებს და ეს ჩვენ არაერთგზის გვითხრეს ნატოს წარმომადგენლებმა ღიად ცალსახად ერთმნიშვნელოვნად. ეს თქვა ობამამ, ეს თქვა გერმანიის საჯარო განცხადებამ. როგორ გეკადრებათ საქართველოს და ნატოს? არა, მე მაგარი ძიცა. ამბობენ რომ საქართველოს არ მიიღებენ მის ტერიტორიაზე. ობამამ პირდაპირ თუ არ მიიღებენ, ქალბატონო, მაშინ რუსეთს რა აღელვებს? თუ თქვენ მართალი ხართ, იმიტომ რომ პუტინს უთხრათ რომ აი ასია მაინც არიგებენ და ნერვიულობ დაიყვან ეს ჯარები აქედან და დაგუბრუნდნენ ჩვენი ტერიტორიები, ასე მარტივად ყოფილა. კი ბატონო, უთხრათ მეთქი, მეც მაგას გეუბნები. აჰა, მარტივი ყოფილა გამოსავალი. არა, მარტივი არ არის გამოსავალი, როდესაც ყველა პოლიტიკური სპექტრი დაგუბრუნდებით თავი. არა ბატონო დავით, იცით რა, ეხა თქვენ ხო იცით რა, ესე მარტივად არ არის, რა ცენ რაღაცა პუტინს ყურში რა, თქვენ ერთი უნდა ამბობთ რომ ნატო შეიძლება და მეორე ხელს რომ ნატო არ მიგვიღებს არასოდეს. არა, აღარც ეშინია, მინდა გითხრათ, უბრალოდ ნატო მადის გაჩერებას ცდილობენ და დაბალანსება ძალიან მნიშვნელოვანია. სხვათა შორის სამწუხარო ის არის, რომ საქართველო არის ტერიტორიულად ისეთ ადგილზე განთავსებული, რომ ჩვენ მუდმივად ვიქნებით რუსეთის და დასავლეთის დაპირისპირების საგანი. იმედია, რომ ეს დაპირისპირება გადავა არა კონფრონტაციაში, არამედ პირიქით მოლაპარაკებაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსათვის, რომ რუსეთსა და დასავლეთ შორის იყოს ნორმალური ურთიერთობა და არ უნდა გვიხაროდეს, როცა ეს ურთიერთობა არის. ბატონ დავით, აი ქალბატონ მენინო თქვა ასეთი რამ, არ მიგვიღებენ ნატოში, ვიდრე გვაქვს ტერიტორიული. და ამას ამბობს მეხუთე მუხლი ნატოსი და მთელი ნატოს წესდება და არა რომელიმე პოლიტიკოსი. ბატონ დავით. დავიწყოთ იმითი, რომ ვინ მიგვიღებდა უპრობლემოდ, ესე იგი ერთი ძველ ტერმინს ვიყვა დეპეშით. რუსეთი მიგვიღებდა ნებისმიერ შემთხვევაში. გინდა მდიდარი აჯდეს ამ ქვეყანას ყოველგვარი პროცედურების გარეშე. გინდა ზღარიბი, რომელიც წინა იგივე ტერმინს აღარ ვიხმარ, მაგრამ წინა იყო ამ როლში. ვახსოვს წინა პრეზიდენტი, ესე იგი, როცა პრეზიდენტი გახდა, არ იყო მდიდარი. თქვენც გახსოვთ. ანუ ღარიბი, მდიდარი, ასეთ ისეთ, სულ არ აინტერესებს. სულ არ აინტერესებს აქ რა ხდება, ვინ ვართ, როგორ ვართ, არც საჩვენს ავართ. გაუგზავნოთ ერთ დეპეშა საპასუხო, რომ ესე იგი, მზად ვართ, ერთ დეპეშა ხო გაიგზავნა დაახლოებით 100 წლის წინაკენ, რომ ფრიალებს დროშა. საერთაშორისო სამართალი დასავლეთს აინტერესებს, ბატონო დავით? რუსეთზე 100ჯერ მეტად ხარბატონებით არავითარ შემთხვევაში. 100ჯერ მეტად აინტერესებს. მაგალითს მოგიყვანს თუნდაც, თქვენ ვერ მდამისახელებთ მე. არა, ყირიმს თავ, კარგი, ყირიმი ერთი. ყირიმი, აფხაზეთი. და იუგოსლავია? აფხაზეთი. როდესაც იუგოსლავია დაიბომბა ისე, რომ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის რეზოლუცია თავზე გადაახიეს მთელ მსოფლიოს. ეს არ არის საერთაშორისო სამართლის უგულებელობა, ხო? როდესაც პანამაში შეცვიდა ჯარი და დემოკრატიულად, არადემოკრატიულად არჩეული პრეზიდენტი ისეში მოკიდეს ხელი და საკუთარ ციხეში ჩააგდეს. ეს დემოკრატიაა? ხო, იცით რომ საერთაშორისო სამართალი ცოტათი თქვენგანაც ვისწავლე. კი, ვიცი, მახსოვს. დაასაუბრეთ. არა, არ გასაუბრეთ სხვა რაღაცაზე. უკაცრავად, თუ შეიძლება. თუ შეიძლება. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამის დანახვა ახლა. რომ თუ საქართველოს მოქალაქეს ვინმეს, ქალბატონინოს თუ ნებისმიერს ვინც გვისმენს, აქვს ასეთი დასკვნა. მიმდინარე პროცესიდან გამოტანილი, ჩვენი ისტორიიდან გამოტანილი, რომ საქართველო როგორც ასეთი, ქართველები ვერ ვიარსებებთ თუ არა რუსეთის პროვინცია, რუსეთის პროტექტორატი, რუსეთის, არ ვიცი, კოლონია, რუსეთის გუბერნია და ამის გარეშე ჩვენ შანსი არ გვაქვს.
შეგაწყვეტინოთ ბანდა დავით. მე მაგდა გვარი არაფერი არ მიგვა. ქალბატონ ნინო ამბობს რომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ტერიტორიული მთლიანობა. აი ამას ამკვეთს. უნდა დავიბრუნოთ და სწორედ რითი რა რა ბერკეტი გვაქვს ჩვენ რითი დავიბრუნოთ. მოლაპარაკებით ვინ უნდა გვიმაგრებდეს ზურგს ამოლაპარაკებაში? გაგვიმაგროს კი ბატონო, მე გეუბნებით არ გაგვიმაგროს ხო? ზუსტად და მე ზუსტად ამაზე არ მიდის საუბარი. სარკოზის შეთანხმება შეასრულეო, ეუბნება საქართველოს რუსეთს, ეუბნება დანარჩენი მსოფლიო რუსეთს. რა არის სარკოზის შეთანხმების თემა, რომელიც არ სრულდება? შეერაღებული ძალების შენაერთების გაყვანა ცხინვალიდან და სოხუმიდან. ესე იგი კიდე არის რაღაცა გასაკეთებელი ხო? და გასაკეთებელი როა. საერთაშორისო მხარდაჭერა რომ არ კონდეს ჩვენ. როგორ დაველაპარაკებოდით რუსეთს უნდა ამ თემაზე? რო გაქვთ რას იღებთ? და რო არ გვექნება რას მივიღებთ? მე რეგეც მივიღებთ. მივიღებთ იმას, რომ ვარსებობთ და პერსპექტივა გვაქვს. და თუ საერთაშორისო დახმარება აღარ გვექნება, აღარც პერსპექტივა გვექნება. ნატო სად იყო ქალბატონო? 92 წელს, 93 წელს, 94 წელს. როგორ არ იყო? არა, საქართველოს სად იყო? ნატოზე აკაკუნებდა? არა, ну ყოველ შემთხვევაში ყველა პოლიტიკოსი მაგაზეა დაწერდა აქცია. ანუ რა, ზოგადად საქართველოს დამოუკიდებლად არსებობა. ესაა მის მიუღებელი რუსეთის, ისე როგორც ზოგადად უკრაინის თავისუფლად არსებობა. მოლდოვამ ნეიტრალიტეტი რო გამოაცხადა, დაუბრუნა დნესტრისპირეთი რუსეთმა მოლდოვას. ხო გამოაცხადა ნეიტრალიტეტი. მარტო გამოცხადება არ კმარა ბატონ დავით. კონკრეტული ნაბიჯები. მოდის ხათ რას იწვევს ეს ქალბატონმა ნინომ კაფეო თქვა რომ ნატოზე უნდა ვქვათ უარი. აი რას იწვევს ეს შემდეგ ბატონ დავით? არ ნატოზე უარის თქმის შემთხვევაში ეს ნიშნავს რას? საქართველოს ეუბნება ნატო